ამბობენ, არ აძლევენ უფლებას, რომ თქვან თავისი სიტყვა. ეშინიათ ვერ გამოდიან. 1000 ლარიან ვაუჩერებს რო დაპირდნენ ეხლა ხალხს. ჩემთვის არავის არაფერი მოუცია და არც ჩემი რძლებისთვის იქ მუშაობენ 4 თვეა და როგორ ყიდულობენ ხმებსა ვერ გავიგე მე. ისა თქვა რომ აშინებენ ხალხს და ვერ მოდიან. ორი თვის წინა იყო აქ ეს პარტია იყო აქ ორი თვის წინა. მერე ორი თვის წინა უთხართ ხმასა მოგცემ მთელი უბანი თუ რამენაირად დაგვეხმარებით მეთქი. კაციშვილმა ხმა არ მოგვცა კაცო. არ გამოყვა. ხო, მართლა. ვინ მოგვაქცია ყურა ეხლა არჩევნები მოდის და ყველას ეხლა უნდა ემას მონაწილეობის ისა მიღება. ეგრე არის. მოსულიყავით აქამდე სამი თვის წინ ხო იყავით აქა მოსულები რომ ზინდის მივაქცევთ ყურადღებას. მიაქციეთ რამე ყურადღება. მერე? თუ როგორ რა მნიშვნელობა აქვს ისე მიგექციათ ყურადღება. მნიშვნელობა როგორ არ აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას. მოიცა ეხლა მომისმინე ერთი წუთი გაჩერდი. დაიცადე ეხლა მთავრობამ რაზე მოგაქცია ყურადღება, მაინტერესებს. არც იმას არა ამ მთავრობამ მოგაქცია ყურადღება ეხლა ამათ რო ედავები, მაინტერესებს ძალიან. რა გაგიკეთა მე წამლეკა წყალმა, არა წყალმა წამლეკა, ჩემი სახლი არ არის სახლი. ჩემი დეიდაშვილის სახლის არ არის სახლი. პრეზიდენტს აი ესე ხელგამოწეულმა დავურვისა რა. მესამე მთავრობის წერილი დავწერეთ უბანმა. ხო, მანქანა ეგ როგორ გამიჩერდეს, ე? ხო, კი ბატონო. შუა ქუჩაში ხო? და კაციშვილი ხელს არ მოკიდებს. იმის მადლობელი ვარ და უშუქუთი კი, ძალიან კარგი. აჰა, აჰა, შუქი არ უნდა ქონოდა 21 საუკუნეში. შუქი არ უნდა ქონოდა შენა ეხლა. ე ვინ ახლა? ძალიან კარგია. ზოგი მადლობელი, ზოგი მადლობელი. რა გააკეთე, მიხარ გააკეთე რა. და შუქი გააკეთა და რატო გააკეთა? აბა არ უნდა გაეკეთებინა. გამომივიდა ახლა ხელა გამოუშვეს. ეს არის მოგზავნილი. მოგზავნილია ორი წელი, ბრალია გახლე. ხელისუფლება არ არის, აი ეხლა ჩვენ მოვდივართ. აგვირჩიეთ, ჩვენ მოვდივართ. ჩვენ უნდა ამოვირჩიოთ დღევანდელ დღეს. ან ჩვენ ვიქნებით იმ საქართველოში, რომელშიც ყველა ქართველს უნდოდა ცხოვრება, ან ჩვენ დავრჩებით აი ამ საქართველოში, როგორიც არის. კაცი ამბობდა შუქი მაქვო და მანქანას აი ესეთი მცირედით რო კმაყოფილდები და გონია რომ შუქი და ის ყველაფერი 21 საუკუნეში, ეს არის სასწაული, ეს არის დაცინვა ადამიანის. გიჟია ეგა ჩამოყალიბებული. მთელი ნატაღლარი ყაშენ ვერ დასჭირებენ ძიმე ეგ. ეხლა შენ თუ არ მოგვიყარ დედის პროექტი აგენ და კავშირი. აი ეს აი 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 უნდა მოგმართოთ თქვენ 7 საათზე 15-ში მოდით ყველა იქ ერთმუშტად შევიქმნათ. ქართლი ყოველთვის გამაერთიანებელი იყო საქართველოს, ქართლის გული იყო გორი. მოდით აი ამ გორში ამ ქართველებმა ერთი კარგი დღესასწაული მოვაწყოთ იმ დღეს და ერთი კარგად ვუთხრათ ხელისუფლებას რომ აღარ გვინდიხარ, ეხლა ჩვენ გვაცალე.